ერთი თვე შესრულდა უკვე, რა ვიცი. 12-ში გასულია და იმის შემდეგ არ მინახია. 12-ში შუადღეს, 2 საათი იყო, მე კლუბში ვმუშაობ დამლაგებლად. იქიდან რომ მოვედი, შევეკითხე გოგოს, ბესლანი სად არის მეთქი და გავიდაო, ომალოში მივდივარო, ესე უთქვია. იმის შემდეგ არ მინახია. არ დაბრუნებულა. აი ეგ ვიცი რაც ვიცი, ჩემი ბიჭი. ქალაქში ერთხელ ნამყოფი არ არის ეგ ბიჭი. პატარა ბიჭი იყო, არ იცოდა სად უნდა წავიდეს, სად არც ერთი საბუთი არ ჰქონდა ბიჭს, კაპიკი ფული არ ჰქონდა. ესე გასულია. იმის შემდეგ არც გვინახია, არც დაბრუნებულა. მეორე დღით დამირეკა დედაო მე თურქეთში ვარო. ეგ გავიგე, სხვა არაფერი არ გავიგე. მე ორ დილით ჩავედი, პასპორტ სადაა აქვს მეთქი აღებული და მიწია მივედი და უფლება არ გვაქვთო ეგრე გვითხრეს. სხვა არაფერი არ ე სხვა არაფერი არ ვიცი. ანუ პოლიციაში იყავით თქვენ მისული? კი, ვიყავი პოლიციაში ვიყავი. სად იყავით მისული? აი დუისის პოლიციაში ვიყავი. და იქვე იმაში ვიყავ და უფლება რა გვაქვთო მითხრე ეგრე მითხრეს ზუსტად. პასპორტი სად აქვს აღებული ეგ უნდა. სახლში მაქვს იმის პასპორტი, შინა მაქვს ჩემი ბიჭის პასპორტი, არც ერთი საბუთი არ ჰქონდა. არ ვიცი აუღიათ თუ ესე გადაიყო, რა ვიცი, აბა რას ვიტყვი. უპასპორტოდ როგორ გაიყვანე. პასპორტი სახლში მაქვს ამ წუთაში მიდის. მარტო არ წავიდა და ეხლა ეგ ყველა მიცის როგორ წავიდოდა უსაბუთოდ. კაპიკი ფული არ ჰქონდა, პასპორტი, არაფერი არ ჰქონდა ხელში. ანუ ვიღაც დაეხმარა ალბათ, ხო? ალბათ. სხვა არაფერი არ ვიცი. და რას აპირებთ ეხლა თქვენ? არაფერს, ეხლა რას ვაპირებთ? არაფერს. ველოდები როდის ჩამოვა, აბა რა ვიცი. ან ჩამოვა ან არა.